Hey, my good brother, many hours ago, I was using iPhone to record a video. I was playing the guitar, but I was not sure if the video would be good enough. I was not sure if the video would be good enough. So, I went to the store to buy a smartphone. I was looking for a new video, and I saw the თავდაპირველად დავიწყოთ დიზაინით და ამ ხრივ ორივე iPhone-ით თავისთავად პრემიალურ მატერიებს იყენებს, როგორიცაა შუშა და ალუმინი, მაგრამ მაშინ როცა ეს სამფერშია ხელმისაწვდომი, 10 არის შემთხვევაში 6 სხვადასხვა ფერი შეგვიძლია შევარჩიოთ. ფიზიკურადაც რა თქმა უნდა დიდი სხვაობაა გაბარიტებში. ერთის მხრივ გვაქვს სუპერ კომპაქტური და თხელი ესი. 10 არი კი უფრო თანამედროვე ტენდენციებს მიუყვება დიდი ზომის ეკრანით და სისქით. რადგანაც დროთა განმავლობაში აშკარად მიუხვდით, რომ სუპერ სითხელეს ბევრად გვერჩევნია ცოტათი სქელი კორპუსი, სამაგიეროდ გაზრდილი ელემენტი. რადგანაც ელემენტზე დავიწყეთ საუბარი, ზუსტადაც უფრო დიდი გაბარიტების ხარჯზე 10 არს ბევრად მოცულობითი ელემენტი აქვს. ლაპარაკია 2942 მილიამპერზე შედარებით 1821-თან. ეს ის განხილვაშიც ვთქვი და აქაც გავიმეორებ, რომ ელემენტი ამ სმარტფონის ძლიერი მხარე მაინც და მაინც არაა. ფიზიკურად აქ მეტი მოცულობა ვერც კი ჩაეტეოდა და სწორედ ამიტომ ის დღის განმავლობაში 4-5 საათს ძლებს აქტიურ მდგომარეობაში. მაშინ როცა 10 არი თავისუფლად მიძლებს 7-8 საათს. ისე როგორც ეს თანამედროვე მოთხოვნებს შეეფერებს. ამიტომაც თუკი თქვენი პრიორიტეტი დიდი ელემენტია, 10 არს გირჩევთ. სხვა შემთხვევაში ორივე smartphone-ს უსადენო დამუხტვა, IP67 წყალგაუმტარობა და სწრაფი დამუხტვის მხარდაჭერა აქვს, თუმცა ამ საბოლოოსთვის ცალკე უნდა იყიდოთ ადაპტერი, რასაც პირადად გირჩევთ აუცილებლად გააკეთოთ, რადგან ყუთში ორივე 5-ვატიანი ნელი დამტანი მოყვება. ეკრანების მხრივ 10 არს 6.1, ხოლო ESI-ს 4.7 ინჩიანი ზომის ეკრანი აქვს. ორივე IPS-ია 326 PPI-ით და ორივეს კარგი ფერთა გადმოცემა აქვს, ისეთი როგორც Apple-ს შეეფერება, თუმცა 10 არი ბევრად უფრო ნათელი პანელით გამოირჩევა და გარეთ უფრო ხილვადია. ESI-ს მაინც ეტყობა, რომ iPhone RU-ის თაობის ეკრანი აქვს. გიგანტური ჩარჩოები და Touch ID ღილა კიც ძველი iPhone-ების დროინდელია, მაშინ როცა 10 არი წინიდან ბევრად უფრო თანამედროვედ გამოიყურება და Face ID სისტემას იყენებს smartphone-ის განსხვავებით. ბლოკად. ჩემთვის პირადად Face ID უფრო კომფორტულია, თუმცა პანდემიის პირობებში Touch ID-ს ჯობს, რადგანაც პირბადეში smartphone-ი მაინც ვერ ამგიცნობთ. მე პირადად 10 არის უფრო დიდი ზომის ეკრანი, ბევრად მერჩევნია, უჩარჩოა და ზომითაც დიდია, რასაც მიჩვეული ვარ ისედაც, მაგრამ მესმის არსებობს ხალხი, რომელიც iPhone-ში წარმოდგენილ ჟესტურ მართვას საერთოდ ვერ ეგუება. ისე უღივა კი უნდა და Touch ID. Ну, გემოვნებაზე არ დაობენო. გადავიდეთ შიდა სამზარეულოზე, სადაც ESI პირდაპირ მნიშვნელობით ბრწყინავს, რადგან უახლესი 13 Bionic chipset-ი აქვს. ისეთივე როგორც ფლაგმანურ 11 Pro-ზეა და წარმადობაზე ლაპარაკი ზედმეტია. ეს ისედაც მსოფლიოში ყველაზე სწრაფი პროცესორია და აბსოლუტურად არაფერი უჭერს. ყველაფერი დაფრინავს და ნებისმიერ რამეს ძრავს, თუმცა ეს ყველაფერი არნიშნავს იმას, რომ 10 არის 12 Bionic-ი ნელი ან რამე. არც ეს ჩამოუვარდება დღევანდელ მოთხოვნებს და სხვათა შორის Geekbench-ის ცნობით ის single core-ში ამავე წლის Snapdragon 865-ზე სწრაფიც კი არის, ამიტომაც ფაქტის სახეზეა. ორივე smartphone-ი დაფრინავს და კიდევ 4-5 წლის განმავლობაში იფრენს. განახლებებზე ეჭვიც არ შეგეპაროთ. iOS რავი, 18-ამდე მაინც განახლდება. მეხსიერების მხრივ ორივე 3 GB ოპერატიული და 64 შიდა აქვს. ბევრი ასევე წერდა, რომ ESI-ს 13 კი აქვსო, მაგრამ 11 პროსავით ბენჩმარკებში ვერ იძლევა ოქულებს. ეგ კი სწორედ იმიტომ, რომ 1 GB-ით ნაკლები ოპერატიული აქვს. მოკლედ, გადავედით კამერებზე. კამერებით ეს ორი smartphone-ი ძალიან ახლოა ერთმანეთთან, რადგან ორივეს მხოლოდ ერთი კამერა აქვს. არც ultra-wide გვაქვს აქ და არც telephoto. სამაგიეროდ გვაქვს ერთი ისეთი კამერა, რომელიც კარგ სურათებს იღებს და შეგვიძლია ნებისმიერ მომენტში ვენდოთ. ესი იყენებს iPhone RU-ის კამერის სენსორს, რომელიც 13 Bionic-ის ფოტოდამუშავებითაა გამოჯობესებული. მაშინ როცა 10 არს, ერთი წლით უფრო ახალი hardware-ი აქვს, მაგრამ არ აქვს 13-ის ალგორითმები. ზუსტად ამიტომაც ძალიან საინტერესო იყო ამ ორი შედარება, მაგრამ რამდენიც არ წესდა, ორივე iPhone-ი ძალიან მსგავს სურათებს იღებს და ძალიან გამიჭირდა შედარება. ორივე იდეალურ დინამიურ დიაპაზონს გვთავაზობს, კარგი ფერებით, ჩრდილებით და მინიმალური გადანათებებით. მცირე სხვაობაა დეტალიზაციაში და 10 არი მომეჩვენა, რომ სულ ცოტათი უფრო დეტალურ ფოტოებს იღებს. დიდი არაფერი მე თუმკითხავთ. ორივეს აქვს პორტრეტ რეჟიმი და არც აქვიგრძენი სხვაობა, ორივე მშვენიერ პორტრეტულ ფოტოებს გვთავაზობს როგორც უკანა, ასევე წინა კამერაზე. ორივე smartphone-ი ასევე iPhone-ის საუკეთესო ხარისხის ვიდეოს იღებს და 4K 60-იც აქვს.
მოკლედ, როგორც ეს ის განხევაში ახსენე, ეს ტელეფონი ისეთი კატეგორიის ხალხმა უნდა იყიდოს, ვისაც მოუძველ და უკვე დაუშვათ თავდაპირველი ესი აქვს, ან 5ესი, 6ესი, 6ესი, 7ი, 8-დან გადმოდის და არ უნდა რაღაც დიდი ზომის ტელეფონი, Face ID არ უნდა და ასე შემდეგ, ანუ ისე უნდა რაღაცა კომპაქტური ზომის ტელეფონი, რომელსაც აქვს 2020 წლის წარმადობა. მეორე მხრივ უკვე გვაქვს 10 არი, ეს უკვე არის თანამედროვე ზომის iPhone-ი, თანამედროვე ზომის ეკრანით, თანამედროვე წარმადობით და ასე შემდეგ. იმის მიუხედავად, რომ 18 ბაიონიკი აქვს, ამის არ უნდა შეგეშინდეთ, რადგან iPhone-ის შემთხვევაში ისინი მაინც გაძლებენ წლების განმავლობაში. მოკლედ, დღეისთვის სულ იყო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. მე კი მომდენო ვიდეოში დაგიბრუნდებით. დროებით.